ვაიმე დედა, რა იყო ეს, კაცო, მიწისძვრა იყო, რა ხდა? მოიწიეთ აქეთ ქალბატონო. დედა, მართლა რამე არ ჩამოინგრეს და გამისკდა გული მერვე სართულიდან ძლივს ჩამოვფრინდი, რა იყო? მერვე კი არა ქალბატონო, მე-16 სართულიდან რო დავერეკე, მეხუთე სართულიდან გამოსულ ხალხს ვაბგონებდი გზაში რას ამბობ? რა ხდება კაცო, მიწისძვრა? მიწისძვრა აბა რა. ამას ის აი რატოა კაი პირველი სართულიდან დაბალი სართული. ხედა? რატოა? უცებ გამოვარდი ეგრევე. აი ტვინი, ხედავ, ტყუილა კი არ წავაგე ტოტალიზატორში ის სახლი. აი, მშვენიერი. ეხა წავალ. კარგია, კარგი, დაცული ხარ კარგად. აბა რა, ეხა წავალ დაჩას მოვიწყობ, კარგად. გემრიელად ერთი კაი ტელევიზორის ყუთი მინდა ეხა მერა და ამას შევუერთებ და დავასვენებ ცოლშვილს გემრიელად. გადი კაცო, გადაწექი. აბა მორიდეთ, მიწისძვრას მორიდეთ, გადაწექი, კაცო. აბა, მე ვერ ავალ სახლში რა. მე ვერ ავალ სახლში. მე ვერც მე ვერ ავალ კაცო სახლში. მაგრამ მართალია? მართალია, გაიგე თქვენც? ესე იგი მიწისძვრა იყო? მიწისძვრა იყო, დიახ. აუ შენ შემოგევლე ბიჭო, რა იყო? იცი რა იყო? და აი დააზანზარა რო იტყვიან რა. კი. დააზე ახლა მე ცოტა ისეთი კაცი ვარ, გამიგე, ინტელიგენტი პოეტური ვარ. სხვანაირად ვიტყოდი ცოტა. ჩამოდით, ჩამოდით მეზობლებო, არ გამოდიან. მე რა მიყვირს კაცო? შეგაი ადამიანო, მიწისძვრა ხარ, ხო? დაცადე და დაიწყო, ხო? აცადე ერთი ნახევარი წუთი კიდე გაეწელა მიწისძვრა. ხო იცი კაცო, რა შეჭემა ეს ვინ არის, რა ეს ვინ არის? ბიჭო, ეს ვინ არის? ფანჯრის რაფასთან იყო სიდედრი უკვე, ცოტა ხანია აცადე ეს მიწისძვრა რო ხარ. რა ნამუსი, იცი რა, ბუნებამაც ნამუსი დადარგა ამაზე ქალბატონო. გეჭეთ, გამატანეთ, გამოდით, გამოდით, ჩამოცვიდე. ბატონო ვასო, როგორ ახართ ბატონო ვასო? როგორ ახართ? როგორ ხართ, როგორ მიდის? სათევზაოდ მივდივარ მეჩქარება. სათევზაოდ მიდიხარ? მიდიხარ კაცო. ახლა მიწისძვრა მოხდა. იცით მიწისძვრა რო იყო? გავიგე მიწისძვრა რო იყო და მაგიტომ მივდივარ კაცო ეხლა სათევზაოდ. სათევზაოდ რა გინდა? ამ დროს არის თევზი დაბნეული, არ იცის სად წავიდეს. წყალში და ჩავიდეს და მაგ დროს ამოსულები არიან, ნაპირზე არიან. მიწისძვრის დროს? ასე უკვე უნდა მიუსვან რომ ამო აი წავედი არ უფუხე არაფერი წავედი. რას ლაპარაკ? ვერ იცანი კაცო. ვინ არის? პროფესორი ფხაკაძე ფორმულა 8 უფეთქდა არ გახსოვს? ეს არის ეს არის, ესა ეხლა ხო გეუბნები, აი მიწისძვრა არის გაიქცა, ეხლა თევზები დაბნეულები არიან ნაპირზე ფალფო აკეთებს. ამას წინათ ქარი იყო და ახლა მელიები დარბიანო გაურკვეველ მდგომარეობაშიო და ახლა არის მაგათზე ნადირობა კაიო. წვიმა მოდის და სელაპებზე სანადირო არისო, ეხლა როგორ სელაპები არისო დაბნეულები და არ გვითავს საცხარი. არა და რა კარგი ბიჭი იყო კაცო. არა კაცო გეუბნები, ერთ-ერთი ნაშრომი ქონდა რაღაცა და აი მოხსენება ქონდა რაღაცა და იმ დროს ეს ფორმულა უფეთქდა და იმის მერე აა, სად ეხლა გაეცი ეს იყო ამას წინათ. ის რო კუს რო შემოახტა, ომი იწყებაო და კუთი გამოგა. აი გაჩერდი. კი, კი, გამახსენდა. ეზოში კუს შემოახტა და ისე. თქვენ რომელ სართულზე ხართ? იყო კაცო, მერვე სართულზე ვიყავი კაცო, კაკრას ეს ქაოსი იყო და ვიღაცამ ჩემ ფანჯარაში შემოყო თავი. გავგიჟდი, ვერც გავიგებინი. სადარბაზოს მხრიდან, ხო? დიახ. ო, მე-16-ზე ვცხოვრობ მეთქი, მე ვიყავი ეგ, მე. მერე ჩემ რო დაარტყა ეს კორპუსი, რო გადააქნია, აი ესე ვიყავი, კაცო, თქვენთან გადმოკიდებული აივანზე. რას ლაპარაკ? გეუბნებით, აი ესე. არა, რას ამბობ? კაცო, მე და ჩემი ქმარი ვიწექით მე აღარ ავალ სახლში რა. მე და ჩემი ქმარი ვიწექით საწოლში, კაცო. ვიფიქრე, დედა. საწოლში იწექით? კი. ერთად წეხარ თქვენ? რა თქმა უნდა, ერთად წევარ. ვა, აბა ჩემ ცოლს რა ეძგერა, კაცო, მერე? დედა სასწაული, არ ვიცი ხო და მე და ჩემი ქმარი საწოლში ვიწექით და ვიფიქრე, კაცო, დედა რა დაემართა ამ კაცს მეთქი, კაცო, რამ გააგიჟა თქო? ხო და თურმე მიწისძვრა არ ყოფილა? აა, დედა, ავ შენ. სხვათა შორის მე გეტყვით, ესე იგი რა მიწისძვრასაც დაევასეთ? გაჩერდი. რაიმე მთლიანად მე გეტყვით, მე გეტყვით. ამ იმაში. მე ცოლი მყავს მოყვანილი, 3 წლის წინ მოვიყვანე ცოლი. ხო და ქორწილის დღეს მახსოვს ისეთი მიწისძვრა იყო, ეს რა არის ქალბატონო, ეს მონაგონი არის იმასთან. ეს არის მონაგონი. ქორწილის ღამეს მიწისძვრა იყო, ისე დამარტყა და გადამაქნია ამ მიწისძვრის ტალღამ, ხო, პირველი ღამე მქონდა სიდედრთან ცოლის ნაცვლად გეუბნები. ისეთი ამბავი იყო, აი ასე, აქ აქ რას ლაპარაკობ? ეხლა ეს რა მიწისძვრა იყო, ეს არაფერი არ იყო, კაცო. ეს არაფერი არ იყო, მაგრამ მე შიში რომ მეშინია, უბრალოდ ვერ ავალ სახლში მე. აი ეხლა აგერ კაცო სუფრაზე ვიყავი 20 კაციანი, ეს სუფრა ქონდა გაშლილი ხოშიანი. კეიფობდით რა საძმა კაცო, ახლობლო ესე რა ტიტულები რაღაცა მოიცეთ და თავისუფლად. ბიჭო, წასულები სადაგრძელოს ვიძახი რა ეხლა ქალბატონი ბრძანდებით და წასულები სადაგრძელოს ვამბობ და იმ ხელაზე დააზანზარა ჩემო კარგო დავდგი ჭიქად. ჭიქა რატო დადგი? ჭიქა რატო? ბიჭო, იმ ხელა მიწისძვრა იყო, მეთქი ბარე პირადად შეხვდები წასულებს ხო კაცო, რაღა აზრი ექო სადაგრძელოს ხო? არა, გეუბნები. სიალა არ ჩამოდის. ეს მომენტია. თანხი არ ჩამოდის, ძალით იღუპავენ თავს. ესეთი ამბავია, ეს მომენტი მინდოდა. გაიღვიძე რა. ჯერ არ ჩანდაბატი. ვინ არის კაცო, რა მოდი? ვინ არის ასეთი რამის მნახველი? არ ვარ ჯერ კაცი. ხედავ კაცო. ეს რა არის კაცო? ხე მე 11 სართულიდან ვაღვიძებ, ვერ გავაღვიძე კაცო. შეუწექი შენც. მე შევუწე, მეც დამეწინება, მერე კაცო შევუწე ის კი არა, მიწისძვრა იყო თუ რა იყო, რა არ ვცადე. ესენი შევაჯანჯღარე. ესენი ჩვენ მეზობლები არ საწოლი შევაჯანჯღარე, მერე კორპუსი შევაჯანჯღარე, მაინც ვერ ვიუღებ, ვერ ვაღვიძებ კაცო. რას რა მეზობელი არ არის კაცო, ახალი წვრილია. ეს ეხლა რო გათხოვდა ეს გოგო, ჩემი კარის მეზობელი. ჩემს ქვე ვიცხოვრობ. აა, ეხლა გათხოვდა დაიღალა და ჩაეძინა. ვერ გავიგე რა ხამობა, რა უკვით ვის რას ახარბებენ ერთი რა. მეც ვიყავი გენაცვალი გათხოვილი, მაგრამ ესეთი ხამობა მე არ ვიცი. პირველი ღამე ვიცი გენაცვალი ჩემო ჯემალი ერთღიანი და არა ერთთვიანი. ვის რას პირველი ღამე ერთი ღამე ვიცი, არა მესამე გადავაბი ეხლა, მაგრამ რა უნდა გამაკვირო? აიღო შეგაი ადამიანი, მიწისძვრის დროს მაინც შეისველე. მოიცათ კაცო რა მიწის ბიჭო თქვენ არაფრის არ გეშინიათ ხალხო არ რა თქმა უნდა ხარ სახლში ასვლას არ აპირებ კაცო დაძინებას არ აპირებ. სახლში კიდე კაი ესაც სახლში მეცხოველეები მყავს ეხლა ხო იცით ძაღლი მყავს კატა მყავს ისა მყავს ესა მყავს და როგორ გრძნობენ რა მაგის იმედით თუ აბა ეგენი გრძნობენ მაგის იმედით თუ აბა სახლში რომ ძაღლი მე ვერ აბა სახლში ვერ დავიძინებ. აი რა ხარ იცი ძაღლმა გადაირია ძაღლი სანამ მიწისძვრა იქნებოდა კაცო უძლივარ გაზეთს კითხულობ აი ესე ჩემთვის წამოწვევილი ვარ. გადაირია ძაღლი. მიახტა აქეთ კედელს, ო, ყებს, მოვიდა ასე დამართა თათები, ატეხა ეს ამბავი, იქ ეცა, მას სკამს დაუწყო კმენა, ღრენა, მიყურებს, მიღებს ძაღლი, ვერ გავიგე, მეთქი რა უნდა, რო ვეღარ გაიგო, ვერ გამაგებინა ვერაფერი, ეცა მერე ტელეფონს. დარეკა იქ, ჩემ ძმასთან ნაკლები ყავს მაგას, თუ მეორე ძაღლი ყავს. დარეკა გადით გარეთო ძაღლი ეუბნება. ახლა კატამ დაინახა ეს ყველაფერი გადაირია. კატა ხო ხვდები არ ნერვიულდა კაცო წინასწარ გრძნობს ისიც ყველაფერს. ამ ძაღლის ნერვიულობაზე მიხვდა რაში წავა საქმე. ერთსა ფარდას დაეკიდა ეს ფარდა ჩამოგლიძა, ჩამოაგდო საერთოდ. მერე აგზა ახტა მაგიდაზე, გადმოაგდო ვაზა, იქ ბებო გააბრაზა, იქ ვიდრე მე ეს ლექსი დავწერე. ეს ქაოსი, ეს ყველაფერი. არ ვიცი რა, ცხოველი, მე მაგის იმედზე შენ რა მაინტერესებს? აგური ხო არ დაგეცა შემთხვევით გზაში რომ მორბოდე? რაღაცა არ ვიცი. ხო რაღაცა გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. ეხა რომ მიწისძვრა იყო რა, მაგან იცის გამეორება ხო და სახლში არ ახვიდეთ არავინ რა. არავინ არ ახვიდეთ სახლში, იმიტომ რომ გამეორება იცის მიწისძვრა. ანუ რო ავიდეთ გამეორდება? კი. აი რა ადამიანი ჭკვიანი, მე რას მეუბნები, ამას უთხარი, მე არ ახვიდეთ არც ერთ. არ ახვიდეთ არც ერთ შემთხვევაში გამეორება იცის. აი ადამიანი, აი არა, კარგია ეს მე ვარ კაცო. ეს არის მეტეოროლოგიური ცენტრი, ეს დამკვირვებლები, საერთაშორისო ნატო გენაცვალე გაერო რაც გინდა უშვებენ ხალხს რო გაგაფრთხილო. ეს რას მოდიან? არ გადამბრიოთ, რა მოხდა, რა ამბავია? ვა, გივი ჩამავი, ამბავია, გივი, აგე მიწისძვრა მოხდა ჩვენ ამბავში. ჩემო უნიჭიერესო მეზობლებო, თქვენ გენაცვალეთ, როგორ აღარ, აი, მიწისძვრა თუ შეგვიძლია, ისანტი, მიწისძვრა იყო, კედელს გაუჩნდა ბზარიო, გავაგრძელებდი, უცბად რომ არ მოსულიყო ქმარიო, თქვენ გენაცვალეთ, თქვენი გივი სიხარულზე. ვა, გივი რო არ ცხოვრობდე, შენ ჩვენ არ ვარგებდი. ეს გვახალისებს, ეს რო არ ეხლა დამელა ურჯეს კარგი ულამაზესი მიწისძვრა დაფიქსირდა მართლაც. ეხლა რო აღვიძებდი, ულამაზესი მიწისძვრა. ეხლა 83-ში ოდესაში ვარ. ხო და ქალთანა ვარ, გაიგე შენ? მაგარი ისტორია რა, ძალიან მაგარი. ხო შენ შველივით ბიჭი ვარ, მასტერ სპორტა ვარ და ქალთანა ვარ, უცბად და წამოვიდა ერთი 8 ბალიანი მიწისძვრა, თო და 8 ბალიანი მიწისძვრა შემაშინა და ყოველ ღამე 12-13 ბალიან მიწისძვრას ვაკეთებ კაცო. გაიგე შენ? გიჟი ხარ, გიჟი და რა ხარ, კაცო, გიჟი. ადით ეხლა თუ გინდათ რა, აღარ განმეორდება შანსი აღარ არის. ავიდე? არა, ადით. ავიდეთ მე რა, მე არა ვარ, ვიცი, არა ვარ. არა, ეს რა ყოველ მიწისძვრაზე ეს აი მე ჩემი სიკვდილი მიშველეთ ხალხო. აი მე და კიდე მიწისძვრაა კაცო? მიწის მიწა მაიცა რა ხდება ტო? რა ხდება? ისევ ქალთანა ვარ თუ რა ამბავია? რა ქალთანა ხარ ბიჭო, შენ კი რაღა მოგიდა. კორპუსის აზარებს სიცილისგან ვერ ხვდე ბიჭო. რა ხდება მერე? კომედი შევიწყებ, რა უნდა გახდე? კომედი ვაიმე მე რა. შევიწყებ.